Ratkvaunda siahlebi aris kartul biznesit. Autoritetul ma sartashoriso gamotsemam Global Finance ma 2022 წლის საუკეთესო ქართულ ბანკად TBC დაასახელა. Გამარჯვებული ბანკების გამოსავლენად Global Finance-მა სხვადასხვა კრიტერიუმებით ხელმძღვანელა. მათ შორისაა მიმდინარე წელს ბანკების აქტივების ზრდა, მომგებიანობა, გეოგრაფიული მიღწევები, სტრატეგიული ურთიერთობები, ახალი ბიზნესის განვითარება და ინოვაციური პროდუქტები. Ჟურნალი Global Finance 1987 წლიდან გამოიცემა და მას მსოფლიოს 190-ზე მეტ ქვეყანაში კითხულობენ. Tbilisi მდებარე სავაჭრო ცენტრი East Point-ი ფართოვდება და მეორე ფაზის მშენებლობას აანონსებს, რომლის ფარგლებში 15000 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე კომერციული ფართი და 700 მანქანაზე გათვლილი საპარკინგო სივრცე განთავსდება. East Point-ის მფლობელი კომპანიის Quadrum Georgia-ს განცხადებით, მეორე ფაზის ჯამური ინვესტიცია 20 მილიონ დოლარს შეადგენს და მის დასასრულებლად კომპანიას დაახლოებით 2 წელი დასჭირდება. მათივე ინფორმაციით, East Point-ის გაფართოება კომპანიას ჯერ კიდევ 2019 წელს სურდა, მაგრამ ეს პროცესი პანდემიამ შეაფერხა. Soplius umțuilese criptobirja Binance, romulmat sacartolo și operireba oficialura daitsko, bimdinare tris bolom de kotanashi ormuts da atam de vacanții zgamuts hadeba zgegmavs, rogors mumhmarebel tam hardajaris, asebe marketingis, businessis ganuitare bisada, programirebis mimarturebi, tam și sahe informația BMG stavat compania miazoda. Binance's informații dres compania sacartolo și ots da hut adamian sa sakmeps, kotanashi oficialuri ta roman gelobis gahsnis garda, soplius umțuilese criptobirja sacartolo și regionului habis șeknas. Gegmos, rad stavis prim, Binance-ის დამფუძნებელმა Changpeng Zhao-მ საქართველოში სტუმრობისას დაანონსა. Კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით სიახლეები ამით არამოწულურა, რადგან კრიპტალისა და Paybox-ის პარტნიორობის ფარგლებში ამერიდან კრიპტო შეძენას მოხმარებლები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში განლაგებული Paybox-ებიდან შეძლებენ. Შეგახსენებთ, რომ რამდენიმე კვირის წინ კრიპტო გადახდების მიმართულებით მნიშვნელოვანი სიახლე გაავრცელა კრიპტო კომპანია CitiPayments, რომელმაც თანამშრომლობა Binance-თან დაიწყო. Საქართველოს კაპიტალმა საქართველოს ბანკის ჰოლდინგში საკუთარი წილი შეამცირა. Საინვესტიციო ჰოლდინგმა ინვესტორებს აცნობა, რომ პირველ კვარტალში ბანკის თითქმის 240.000 აქცია 6.700.000 გირვანქა სტერლინგად, ანუ 21 მილიონ ლარად გაყიდა. აქციების გაყიდვის შემდეგ ჯიკაპის წილი საქართველოს ბანკის ჯგუფში 8.2% შეადგენს, ანუ საქართველოს კაპიტალი ბანკის უმსხვილეს მეწილად ჯერ კიდევ რჩება. ამჟამად საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ფასი ლონდონის საფონდო ბირჟაზე 25 ფუნტსა და 30 პენს შეადგენს. საბანკო ჯგუფის კაპიტალიზაცია კი თითქმის 1.2 მილიარდი გირვანქა სტერლინგია.